დახშორდი იმის გამო, რომ ძალადობას ვეღარ მოვიჩვენდი. ძალადობას ჰქონდა პერმანენტული ხასიათი ჩვენი თანაცხოვრების დროსაც. ძალიან დიდი ხნის გაშორებულები ვიყავით ჩვენ და აი უკვე ძალადობას ჰქონდა პირველად ადგილი გაშორების შემდეგ 2020 წლის 21 მაისს. ოჯახურ ძალადობაში ბრალდებული ჩოგბურთელის ნიკოლოზ ბასილაშვილის ყოფილი ცოლი ნეკა დოროყაშვილი შაბათის ფორმულასთან კონფლიქტის დეტალებზე საუბრობს. დაზარალებული ამბობს, რომ ჩოგბურთელი მასზე წლების განმავლობაში ძალადობდა. საქმე ამჟამად სასამართლოშია. დოროყაშვილის თქმით, ხელთაქვს ვიდეო აუდიო ჩანაწერები, რითაც ყოფილი ქმრის ძალადობას დაამტკიცებს. ან ზოგადად მტკიცებულებები, რაც არის საქმეში, როგორც ვიდეო ჩანაწერები, ასევე ვოისები, ან ვიდეო აუდიო ჩანაწერები, SMS შეტყობინებები, ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა, სამხარაულის დასკვნა ჩემი დაზიანების შესახებ, არ იყო ეს მსუბუქი დაზიანება, საკმაოდ ისეთი რთული დაზიანება და სისხლმა ჟონი იყო ძალიან დიდი. უამრავ მტკიცებულებს კი არსებობს, რა თქმა უნდა, ყველა ადასტურებს მის ბრალეულობას სამწუხაროდ. ჩოგბურთელმა მოდელზე 2013 წელს იქორწინა. ერთმანეთზე შეყვარებული ბედნიერი წყვილი ასე ხედავდა საზოგადოება დოროყაშვილი ბასილაშვილის ტანდემს, თუმცა სინამდვილეში როგორც დაზარალებული გვყვება, ყოფილი მეუღლისგან ძალადობას წლების განმავლობაში ითმენდა. საბოლოოდ წყვილი 2019 წელს განქორწინდა. იყო რა თქმა უნდა ნიკას მხრიდან პირველ რიგში და შემდეგ უკვე ოჯახის მხრიდან მოთხოვნა, რომ მე უნდა დამენებები სამსახურისთვის თავი, ჩემი კარიერისთვის თავი, მაგისტრატურაში აღარ უნდა ჩამეპარებინა, ან სწავლა აღარ უნდა გამეკ წერებინა სამსახურისთვის თავი დავანებებინა, ყოველთვის დავანებე თავი, გადავარჩე ჩემი ცხოვრება, ზოგადად თავკარგე და გადავარჩე მის კარიერას, ან მისი კარიერა გახდა ჩემი კარიერა. პოლიციამ ბასილაშვილი ყოფილი მეუღლის მიმართ ძალადობის ბრალდებით გასული წლის 22 მაისს დააკავა და მასზე შემაკავებელი ორდერიც გასცა. ანალოგიური ორდერი ნიკას მამაზეც გამოწერეს, რადგან დაზარალებული ამტკიცებდა, რომ ყოფილმა ქმარმა და მამამთილმა არასუსტოვანი შვილისთან დასწრებით სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ბასილაშვილის ბრალეულობა სასამართლომ უნდა დაამტკიცოს. 4 დღის წინ გამართულ სხდომაზე ორი მოწმე, სასწრაფო დახმარების ექიმი და პატრულის თანამშრომელი დაკითხეს, რომლებიც 21 მაისს შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ. ნიკოლოზ ბასილაშვილმა ავტომანქანაში ჩასვა ბავშვი, პატრულის ადრესატს ასვლად, რადგანაც ძინავდები გეიდა, მეიდა და ბავშვმა დაიწყო დიდი, ავტომანქანის კარი, ხოლო ამ კარების გახურვის პროცესში მას ფეხიც მოყვა ავტომანქანის კარებში, თუმცა ბავშვი ავტომანქანაში იყო. აი პროგრამალობაში როგორც ამ განმარტა დიდოდა, როდესაც შევიდა ეზოში, ნეკდოროყაშვილმა დაინახა, რომ მისი მამამთილი, მისი მიმართულება და ნეკდოროყაშვილის მიმართულება მოემართებოდა ხელში რაღაც საგანგეჭირა, თუმცა ვერ განმარტა ზუსტად ეს საგანი რა იყო და აპელებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას, უწოდებდა ცოტა სიტყვებს და ასევე ეუბნებოდა სიცოცხლის ხელყოფით. მას შეეში და ბავშვი ალბათ სახელში გამოვარდინო და ამ დროს მეუღლემ დამიჭიკავ და შესაკავებლად და ძალიან ისე მაგრად მომკიდა მკლავებზე ხელმოხდა მაჯანჯბადა. აი მკლავზე ხდა რაღაცა პატარა ექსკლუზიური განმანფაცილი ცალკეს რაღაც აქტიციული. მოწმეები ძალადობის ფაქტზე საუბრობენ, მაგრამ ამის მიუხედავად დაცვის მხარისთვის ეს არადამაჯერებელია. დღეს დაკითხული არცეთი მოწმე ცალსახად არ მიუთითებს, რომ ნიკოლოზ ბასილაშვილის მხრიდან განხორციელდა ძალადობის ქმედება, ვინაიდან ისინი არ ყოფილან შემსრულებლები. დღეს მნიშვნელოვანი იყო სასწრაფო დახმარების ექიმის ჩვენება, რომელმაც ცალსახად განმარტა, რომ ნელი დოროყაშვილის ხელზე აღინიშნებოდა მხოლოდ მცირედი ესკორაცია კანის საქერცლის სახით, ის არგანიზმის და ტკივილის და მის კითხვაზე, თუ საიდან ჰქონდა აღნიშნული ექსკორაცია, ნელი დოროყაშვილმა მისი წარმომავლობა ვერ მიუთითა. შეიჩვენან იმას, რომ ეს გოგო ჩუმადა არის, მოდი გამოვალ და ეხლა რასაც მინდა იმას ვიტყვი. უბრალოდ ძალიან კარგად იციან, ძალიან კარგად იციან სასამართლოზე მათი სუსტი პოზიციები და ცდილობენ საზოგადოება მაქსიმალურად დიდხანს, სადამ ექნებათ ამ საშუალება ყავდეთ შეცდომაში. საკმარისზე მეტი მტკიცებულებებია იმისთვის, რომ დადასტურდეს ნიკოლოზ ბასილაშვილის მხრიდან ნელი დოროყაშვილის მიმართ განხორციელებული ძალადობა ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ, რომელსაც ჰქონდა ძალიან ხანგრძლივი ხასიათი.
ვიდრე ქართული მართსაჯულება ბასილაშვილის ბრალეულობაზე მსჯელობს, საქართველოს პირველმა ჩოგანმა დოჰას ტურნირი მოიგო. გამარჯვება კი შვილს 5 წლის ლუკას მიუძღვნა. ბასილაშვილი. ლუკას, მამიკო, მინდა რომ დაიმახსოვრე შენ ხარ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი. ძალიან მიყვარხარ და მენატრები. თუმცა მედიასთან ყოფილი ცოლის ბრალდებებზე ჩოგბურთელი არ საუბრობს. მას მივწერეთ, დავურეკეთ შემდეგი დეტალების გასარკვევად შაბათის ფორმულამ ბასილაშვილის ოჯახს სახეში მიაკითხა. თუმცა ჩოგბურთელის მამა ნოდარ ბასილაშვილმა, რომელსაც ყოფილი რძალი სიტყვიერ შეუაწყოფაში ადანაშაულებს და რომლის მიმართ შინაგან საქმეთა სამინისტრომ შემაკავებელი ორდერი გამოსცა, ჩვენთან საუბარი არის ურბა. ნეკა დოროყაშვილი გიყენებთ. ქვეყნის ნომერ პირველი ჩოგანი ამჟამად 100,000 ლარიანი გირაოთია გათავისუფლებული. მისცემს თუ არა ჩვენებას სასამართლოს ჯერ უცნობია. პროკურატურა ბასილაშვილს 126 პრიმა მუხლის მეორე ნაწილს ედავება, რაც არასრულწლოვნის თანდასწრებით ოჯახის წევრზე ძალადობას გულისხმობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ჩოგბურთელს საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა ან 1-დან 3 წლამდე პატიმრობა ემუქრება.